გელეხის სუფრისკენ ქაოსურ მსვლელობას აცილებს ჭივჭავთა ჟღურტული დინება ცნობილ მსანსვლელების დროდადრო მშიერი ტიპების ბჟუტური. ქალს კამი დაუთმეს, რატომღაც ითაკილა, სხვებსაც გაერიდა გაურბის საქმროებს, მგონი ქალბატონი არის ითაკელი, დეკოლტეს ღიმილს თვალები ვერ აქრობენ. სკამების ჭრიალი ჩხაკუნი დანაჩანგლის მწუხარე თვალებში ღიმილის ჩამალვა, შევკრთები ამ სცენით მრავალჯერ და ნაჩაგრი, ღია სარკმელივით გავუყურებ ამ ალვას, რომელიც ირწევა ნიავი სუნთქვისას და ყველა ჩვენთაგანს შეიგრძნობს ფესვებად და აქ მყოფ მარად დღეს უხილავ გულთმისანს უცნობი თვალები ამ ხალხით ევსება, რომლებიც თანდათან მიემგზავრებიან და გზას დაეძებენ საუფლოს. ჩვენი ბაგეები შიშის ბზარებია, ვიხსენებთ, ვივიწყებთ, ვსაუბრობთ. ჭიქიდან ჭიქამდე ანარეკლს ქარვისფერს გახედავს ხორბლისფერ თვალებით კოლიო და იმ ხმას, რომელსაც არავინ არ ისმენს, გულდასმით ინახავს ხსოვნათა სქოლიო.